წანიში მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის კიდევ ერთი მსხვერპლი 59 წლის მამაკაცია, რომელიც კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში რამდენიმე საათის წინ გამთენიისას გარდაიცვალა. მას ხერხემლის უმძიმესი დაზიანება ჰქონდა და ექიმებმა ვერ შეძლეს მისი გადარჩენა. ასევე გუშინ გარდაიცვალა ამავე კლინიკაში ისიც შუახნის მამაკაცია და მესამე გარდაცვლილი უშუალოდ შემთხვევის მომხდარის დროს დაიღუპა კლინიკის ეზოშივე. რაც შეეხება პაციენტებს, სამი პაციენტი განაგრძობს მკურნალობას კლინიკაში ამდრომდე, მათ შორის სავარაუდოდ ერთ-ერთი არის სწორედ იმ სატვირთო ავტომობილის ძღოლი, რომლის სავარაუდოდ ტექნიკურმა გაუმართაობამაც გამოიწვია და მოყვა ამას ტრაგედია და მსხვერპლი. ასევე გარდა ამისა, ორი ადამიანი არის დედაშვილი, ბავშვი არის არასრულწლოვანი, მას ჩაუტარდა ოპერაცია. სამივე პაციენტის მდგომარეობას ექიმები სტაბილურად მძიმედ აფასებენ, ისინი რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. რაც შეეხება სხვა დეტალებს, ჰქონდა თუ არა ტექინსპექტირება გავლილია, კერძო იყო თუ კომპანიის ეს ავტომობილი, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, ჩვენ ვცდილობთ სხვა დეტალების გარკვევას. კლინიკაში მკურნალობას აგრძელებს სამი პაციენტი, ორი მოზრდილი და ერთი ბავშვი. მათი მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური. ისინი იმყოფებიან ინტენსიური მკურნალობის ქვეშ. ამ ეტაპზე მათ ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. გაუკეთდა ოპერაცია, ტრავმატოლოგიური, და ამ ეტაპზე მშვიდად არის. გუშინ ღამით გარდაიცვალა ერთი პაციენტი მძიმე დაზიანებებით, რომელიც იმყოფებოდა რეანიმაციულ განყოფილებაში, თუმცა სამწუხაროდ რეანიმაციური ორგანიზები ეფექტური არ აღმოჩნდა, მას არ ჭირდებოდა ქირურგიული ჩარევა. ანუ შემოყვანის წუთიდან იყო მძიმე. დიახ, შემოყვანის წუთიდან მის მდგომარეობა იყო კრიტიკული. ავარია კწანიში რამდენიმე დღის წინ 12 ივნის მოხდა. სულ დაშავდა 7 ადამიანი, გარდაიცვალა ამ 7-დან 3, 3 განაგრძობს მკურნალობას კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში, ხოლო ერთი გაწერეს. მომხდარ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს.